აგერ ეს არის სტიკი. და იგივე ფილაა აქაც. ეს არის პრიალა. პრიალა არის კაფელი და აი ამის გაგრძელებაზე. ანუ აკრილის წებოს თუ ხმარობთ, იმას პირდაპირ აწერია, რომ ერთ-ერთი ზედაპირი, რომელზეც მუშაობს, არის კაფელი. და რა ვიცი, მე არ მირთულდება მაგალითად რა ამის მონტაჟი არ უნდა იყოს რთული. და აქ არის კიდე ერთი ტიპის კედელი. აი ეს სტიკი. აქ არის აგური დატოვებული და აქაც პირდაპირ აგურზე რო დაჯდეს მაგალითად. ანუ იქნება რაღაც ისინი უზუსტოები, რა თქმა უნდა, მაგრამ ორმეტრიანებია, ეს არის 4 და 4 და 40 მე მგონი. სიგრძეში, ანუ ორი გადაბმა იქნება და მერე აი აქაც არის აქ შესვლა, მაგრამ აქ შეგვიძლია გამოვტოვოთ საერთოდ თუ არ დაჯდება იმ შველერზე და იმაზე. ეგ არ არის. ან აი აქ პირდაპირ აი აქ ჩავჭრი და ესე შევალ რა. მარტო ჭერზე იქნება დამაგრებული რა, გაგრძელება უბრალოდ. აი ეს არის და კიდე ერთი ტიპის კაფელია. ანუ ის უფრო გლუვია. ისიც ესეთი კაფელის ტიპის არის. და იქაც არის კიდე ორი ტიპის კედელი რა, ანუ აგური და ეს კაფელი. და აქ თუ გავაკეთებთ მაგალითად აი იმ უბრალო პენოპლასტის პლასტიკის მოლდინგები როა, კარნიზები, ხო? მაგას ვგულისხმობთ, აი რაც შენ მითხარი, რაც იყიდება დომინოში. ეგ მაგას ვფიქრობ..